და სადაც ისამსახურია რა, რო აჯარიმებს, ძირითადად მანდა. აი რაჭაში და იმაში მთებში რავი სად ეძებენ. ღორზე რო დააყენო? ხო, ღორზეც მოსულა, მინახია ღორძე. აი სოფელ ლილოში აქვთ ღორძე. ხო, რაღაცა გავუკეთე ღორ რაღაცებით დაწვრება რა. იმას უკეთებენ, ხო, უღელს უკეთებენ და იმ უღელთან, ხო, იმ უღელთან უკეთებენ და ის უღელი იცავს ამას დაზიანებისგან რა. ნუ კამეჩზეც. ხო, ეგ უკვე თქვენზეა დამოკიდებული. იცი, მხრიდან დაწყებული, ღორით დამთავრებული. მხრიდან დაწყებული, ღორიდან დამთავრებული. ნუ ცელქი ქალი, ცელქი კაცი ჩვეულებრივ იტანს. ხო რა, მანქანაში ჩადო რაღაცას გაატანო. ხო რა, ძალიან მაგარი რაღაცა. ანუ ადამიანზე პირუტყვის არის. ანუ აქ რომ მოვიდეს, ეხლა კიდე ერთი რა უნდა შეგიტყვი. ვთქვათ, რაღაცა მომივიდა, გამიფუჭდა ან ვერ ვამონტაჟებ. მაგ შემთხვევაში რა ხდება? ეხლა შენ რო გაგვატანე ჩვენ ეხლა გონიერი ხალხი ვარ. პრაქტიკაში როგორ არის რა? მუშაობს. აი ეს ეხლა ამის პრაქტიკა მაქვს სამიწლიანი გამოცდილება რა. აი არის ხალხი რომ პირველად რო იკიდე იმას დღესაც აქვს რა. ხო არა, ეგ ისეთი ყოჩაღი ჩანს რომ ხო, არა, არის ხალხი რომელიც ეხლა იმათ ექცევა რა, აუგად ექცევა, თავს არ დაახურავს, რაღაცას ესე იმას იზავს. მინახია დაურეკი ადამიანს სამი თვე სიმბარათი არ ედო შიგნით და ძროხა აქით პოულობდა ეგეთი ეს მინახია რა. აჰა, ნუ ხო ეხლა უცნაური ხალხი მე ჯარში ბევრი მინახია. მე ხო და ესეთიც არიან. პრაქტიკაში კარგად მუშაობს რა. ნუ მინიმუმ რო თქვა, აი მე რო იყიდო მინიმუმ რო თქვა, აი ერთი წელიწადი არის და რაღაც წელიწადში ლარიც არ გამოდის რა. არა, ეს ძალიან მაგარია სოფლის მეურნეობაში. ეს ადამიანები ძალიან მაგარია, იმიტომ რომ არის რა, მერე იკარგებიან და აი ესეც მაგარია რომ ვიღაცა ვერაგი მივიდა, გაგიკაწრა მანქანა რაღაცა, ამან დაინახა. ხო, ეგ მისვლამდე გააკეთეს მაგას რა. ხო, აქ სანამ მანქანას მიუახლოვდები, გინ წინიდან, გინ გვერდიდან, უკანა კამერით გვერდიდან ნახულობს, წინა კამერით წინიდან ნახულობს, სანამ მანქანასთან მიხვედი, გადაიღო, შეტყობინება გააგზავნა და თუ ეხა ინტერესდები და არის ისე სიტუაცია, რომ აი განზრა ყოველდღე ვიღაც მოდის, პრახ, გაფხაჭნის, მოფხაჭნის, ძალიან ბევრი შემთხვევა. მეც გვაქვს ეხლა შემთხვევა, რომ ისა გამისვა ვიღაცამ და წავიდა რა. ხო, ეგ უეჭველი და გადაიღეს. მოვედი და დამხვდა ისა რა, ეგ უეჭველი გადაიღეს მაგას. ხო არა, ესეც მაგარია. ადამიანს უახლო დაუდო, გინდ ბავშვს რა. ერთ ღილაკს ასწავლი ამას.